უფლებადამცველები დაჩი ცაგურიაზე თავდასხმას ეხმაურებიან. არასამთავრობო ორგანიზაციები ფაქტს აპროტესტებენ და მომხდარის დაუყოვნებლივ გამოძიებას ითხოვენ. განცხადება დღეს თანასწორობის ინსტიტუტის, ადამიანის, უფლებათა დაცვის ცენტრის, ადამიანის, უფლებათა თანასწორობისა და ყოფილი პოლიტპატიმრები, ადამიანის, უფლებებისთვის წევრებმა ერთობლივად გაავრცელეს. შეგახსენებთ, რომ ცაგურიას მტკიცებით მას ორი დღის წინ კოჯორი-წყნეთის გზაზე ხუთი ადამიანი დაესხა თავს, თუმცა უფლებადამცველმა გაქცევა მოასწრო. უკვე აუწალელი მასშტაბები მიიღო სააკაშვილის ბურჟუა ლიბერალურმა რეჟიმმა. ეს ამ ტიპის ოლიგარქიული კაპიტალიზმი, რომელიც ჩვენთან არის დღეს, რომელიც რეალურად მხოლოდ უკას ბანდიტების ქონებას იცავს, სისტემა უნდა შეიცვალოს რეალურად. და დაჩის დაწესება იყო ჩვენ ყველაფრის გავაკეთეთ იმისათვის, რომ და ყველა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს სისტემა შეიცვალოს. ეს არის უსამართლო სისტემა. დევნის ფაქტებთან დაკავშირებით, თავდასხმებთან დაკავშირებით, როდესაც ადამიანებს ნუ იქნებით სხვა იქნება. ამას არ აქვს მნიშვნელობა, ამის გამოძიებას რა თქმა უნდა ყველანი უნდა ვითხოვდეთ და ასეთ ფაქტებზე რეაგირება უნდა აუცილებლად იყოს. ასეთ ქვეყანაში მინდა მეცხოვრება ყოველ შემთხვევაში, სადაც თითოეულ თავდასხმაზე, თითოეულ ადამიანის უფლების შელახვაზე იქნება ადეკვატური პასუხი სახელმწიფოს მხრიდან და პასუხს აგებენ ის ადამიანები, ვინც ამას ჩადიან.